את מי דיחדה? את מבישה ריצ'לה. איך את דיגוג עשה את מי דיחדה? מת מבימדה שריצ'לה. צעבדית. דה! אוכל לגק. היי. זה היה סתמה ביונדה שוויץ' רעד. היי, איזה גווינדת מי שג' רעד. אתה מנחה, אבא רוגורי גמוב אבנחות. היי, אך הונדה שאוידת. שאוידית.
ისე გავაკეთე. Ზუსტად იმ გოგოს გავფარდე. როგორც გაიხარდება ისე შეიძლება. აბა შემომხედე. რა ნამაზი ხარევა? ხონაირი ხარ? მომენახე. ესე რა არ ვიცნობ ამ გოგოს. არის გავხსენე. ვაუ, ძალიან დიდი მადლობა თქო, უთხარი დე? რო გამალამაზე თქო. მადლობა. დაჭექიაბა გადაგიღო ესე. დამენახე გამეპრანჭიაბა. ჩე. აი აქ არის. ხალბატონო ევაკო მოიჩადა ის აი კეთე გრელა საფარლო ატკა ევა შემომხედე იყო ხარ ზემოთ მოკიდა ხელი ზემოთ აი კიდე გოგო თავი ოჩა ვიძენ აი ნახე როგორ დაეშვა ის. მეტი დაჯექი, აი როგორ ძის. მე ვაჩემო. ო, აი ვაჩე როგორ ძის. მამა მე და მოხუნდა ჩამოვიდე მე. ხა, აქედან ჩამოხვალ ჩაოლებრივ. მეტი. მაგარია. ო, აი მაგარია. კარგად მოკიდე ხელები, ცოტა ზემოთ მოკიდე ხელები. ხელები ზემოთ მოკიდე.
Frog juice. Manache. Manach, manach. Hey, gaichere, gaichere, fechi. Yeah, aha. Ты же рукомобина там и тхарида, а у тебя что? Ай. Ладно, Джерна и там еще скажи. Миди чамасрил. Ай, Eva, چین رو دگمار جو برو گراری؟ نیخا ایوه نمودی لشه سوکتا لشه، ابا ایوه سکید خود چین رو دگمار جو برو گراری سوکتا چین رو دگمار جو برو گراری نیخا ای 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 نگتسیا Sad mi dihar? Nino sabate. Ei, meni, action. Ah, Esse. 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 Esse.
გიმოცოთ, გიმოცოთ.